Georgia, Nuxari, Sotsumia. Sofrio champions of Aguafti. Aris, Sofrio champions of Aguafti. 12 წლიანი პაუზის შემდეგ ჩვენ ყავს სოფლიოს ჩემპიონი, გილოცავთ, ულოცავთ თელნაკრებს. იყო ძალიან მიზანდასახული, შრომელი და შრომის ნაკოფი იყო ის, რაცას მიაღწია. მოწყენის ვერ ნახავს, სულ მხიარული იყო, სულ ხუმრობდა, მოტივაციას აძლევდა ყველას, ვინც არ უნდა ყოფილიყო. ეროვნულად კეთილი ადამიანი იყო. ღმერთის სწამდა ძალიან. შეიძლება თვითონაც კი არისო და თავის ფასი ისეთ დიდი ადამიანი იყო. ნუგზარი იყო, აი მთლიანი ნაკრების, ეროვნული ნაკრების პოზიტივი. მოგვიყევი აბა იტალიურად ერთი რა ხდება რა მომარეობა ხალხი თუ თუ მოგწონს. აი ფრედგირო ფრედგირო მარა სიძურელია. კასერნიმა მოკონანია, მარა ზურსა გადანანია. ხოშებ მორთეს ჩიმ და სტომარო, ლომაცე და გურამია. Para vaya mi sonido. Oye, turgo que tenía. ძალიან საყვარელი პიროვნება იყო როგორც ჩვენთვის და ჩვენ გულებში იქნება სულ და რთულია ჩემს ახლა რომ ამ მომენტში რაღაც ბევრი რაღაცა ისეთი რომ არ ვიცი რა როგორ გითხრით რა. და არ ქონდა არაფერი შეძენილი, ბუნებრივად ასეთი იყო და ამიტომაც ვაფასებდით. ხიარული იყო. აი პოზიტივი შემოქონდა სულ ყოველთვის სიჩუმეა დარბაზში რა როგორ გითხრით. და ძალიან მეჭის საუბარი ანუ ნუგოზე რომ იწევს რა. კაცი შევიჯო ტელეფონი ყვარ ფინალი გაქვს საჭი და უჭი ჭკვიდა რა გადამიღვანო. აიდია. დაივლიდა ყველასთან და წამოდით ფეხბურთი ვითამაშოთ. ადიქით ნუგეზარევათ. ალბათ მოჩითავე რო არ ყოფილიყო იქნება ფეხბურთი დარწმუნებული ვარო ფეხბურთი სიბრწყენა და დღეს ალბათ ნაკრებში ითამაშებდა და რომელ დიდ კლუბში. შემოაღებდა ოთახის კარებს, გძინავთ, მე სხვასთან შევიდო და გძინავთ, ანუ ვერ ისვენებდა და ეს მახსოვს რომ ისეთი ენერგიული იყო ადამიანი რომ რა ვიცი რა. ეგეთი ენერგიული არავინ არ არის ნაკრებში და არც ყოფილა. მე მაგალითად არ მახსოვს რომ ესეთი ენერგიული ვინმე ყოფილიყოს. ხომ ეს ერთ-ერთი სოფელში გაიზარდა ნუ ჯეხებში ნუგო. ბავშვობაში ცოტა სირთულეები ქონდა, რომელიც აი ფინანსურ ხარესთან იყო დაკავშირებული, მაგრამ ნენელა როგორც კი ჭაბუკების ნაკრებში მოხვდა, მის მერე უკვე ეტაპობრივად ფინანსურ ხარეზე კარგად აისახა ნუგოს ოჯახს. ერთი წლის წინ დედამის დაუდგინეს მძიმე დაავადება, სიმსივნის ბოლო სტადია. მე რამდენიმე თვე საფრანგეთში იყვნენ. ერთი წელიც არ არის გასული, რაც მშობელი დედა გარდაეცვალა. ნუ შობელი დედის გარდაცვალებიდან მალევე მამაც გარდაეცვალა დაახლოებით 3 თვეში. ანუ ესე რომ ვთქვათ, 1 წელიც არ არის გასული, რაც ორივე შობელი გარდაეცვალა. მეუბნებოდა რომ ძალიან სხვანაირი სიყვარული ჰქონდათ რა. ძალიან უყვარდათ ერთმანეთს და ეგრეც ვიცოდიო რომ ვერ გადაიტანდაო რა мама ჩემი და ვერც თვითონ ვერ გადაიტანა თავისი მშობლების დაკარგვა და როგორი სიყვარულის ჰქონდა. აგერგი გამოჩნდა რა. კი ვერ წამს ვიცინი ვარო და ასე ვარო, მაგრამ მარტო რო ჩებიო სახში უკვე მარტო არამია რყავდა სახში რომ მიდიოდა მარტო რო ჩებოდა უკვე მაგროს ძალიან განიცდიდა და ამ ყველაფერმა იმოქმედა მას. მე და ჩემი ნუგო კოლაო პარიში. ნუგოს იმედით მოვედი და ღმერთის უძის ხალობით. ჩემ შეჯიბრა შეიძლება უძმი ჩემს გარდაცვლილ დედას ის სულის გასახარებლად და მაგისთვის ყველაფერს ვიზამრო გავახარო. მადლობა გაიხარო. ძალიან უნდა და კიდე ოჯახი შექმნა რა თქმა უნდა ყოველთვის მეკითხებოდა ხოლმე როგორ იგრძნობა თუ როცა ყავს შვილი. აცნებობდა რომ ყოლო და შვილიც, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოესწრო. უნდოდა რომ აგერ ახლა ორ თვეში მსოფლიო ჩემპიონატი არის კიდევ სექტემბერში და უნდოდა ამ ტიტულის გამეორება. და მას ჰქონდა შესაძლებლობა რომ გამხდარიყო ნამდვილად. და ბრძოლებით შეხვდა და იბრძოლა. ეს და იბრძოლა. მსოფლიო ჩემპიონი ვარ, მაგრამ ოლიმპიური ჩემპიონობა სხვა არის და მინდა რომ მიმწერვალს მივახციო. Sous-titrage Société Radio-Canada
ყოველს კონდა აი რა ლაპარაკი რო აი აუ როგორ გითხრათ რა ძალიან მიჭის რა ამაზე საუბარი რა ინკები არ მაქვს მეც გაიგე შენ წაგიღია ფიროზესგან და ერთად ვარ გავალ ლურჯი მათხოვე მეთქვა მე პირველივე ვარ არ ვიცი რა რანომ რაფერი როცა დაიყო აი დღეს ვილაპარაკეთ რომ მეორე დღეს მე და ჩემი მეგობარი ჩვენი ველოდებოდით რომ ჩამოსულიყო ზბორზე ჩვენად ველოდებოდით შეკრებაზე ავდიოდი და ასე დამერეკა გზაში მე დუშეთშიც რომ ავედით იქას ველაპარაკეთ მე და ნიკოშა და გითხრა რომ მაგوارებ რაღაცებს და ამოსვლას ვაპირებო რა მეორე დღეს ეგვითხრა რომ ხვალ საღამოს მანდ ვიქნებიო და მაგის მერე გავიგეთ რამოდენიმე საათში რომ დაიღუპა რა მე არ ამას ვერ ვიტყვი არ შეგვაფასე ის უბრალოდ ჩვენი სპორტში არის ერთ-ერთი, რა ვიცი რა. ლეგენდა და ეს ყოველას გულებში დარჩება და მთლიანი მსოფლიო მასშტაბით ყოლა იმ და კინახავით იმ სოციალურებში თუ როგორ განიცდა ყოლა და როგორ გამოხატავდა კიმას. მოგეხსენება 12 წელი მსოფლიო ჩემპიონი არ ყავდა საქართველოს ნაკრებს ეროვნულ მოჭიდაობაში და პირველი ნუგო მოუტანა ოქროს მედალი ჩვენს ქვეყანას. ძალიან ბევრი სიხარული მოგვანიჭადა, ძალიან ბევრი მედალი მოუტანა საქართველოს. ჩვენს ნაკრებში ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი სპორტსმენი იყო. სათქმელი ის არის, რომ ძალიან მოგვენატრება და ერთად გატარებული ყველა წამი და წუთი მოგვეწარსულად იქ სადამ ყველაფერზე საუბარი. ძალიან საშინელება არის. ძალიან მოგვენატრება. ვნანობ, რომ ეს ყველაფერი ვერ შევამჩნიე, რაც თურმე ასე ძალიან აწუხებდა, თორე ამ საკითხზე ალბათ დაველაპარაკებოდი ბევრს. ვერ წარმოვიდგენდი, რომ აი ეხლა სამჯერა რომ შენ ჩვენს გვერდით აღარ ხარ. და აი ყოველთვის ჩემს გულში იქნები და მაგრად მენატრები. მარასოს ერთმანეთს არ ვეუბნებოდი, თუმცა ძალიან მიყვარდა ამას ვეტყოდი კიდე. ო ჰერაჩი. და რო წარმოდებას მივაღწიო და მის ხსონისადმი ავაფრიალო დროშა და მის ხსონას მიუძღვნა ეს ყველაფერი იმედია გამომივა ეს ყველაფერი. სოფლიოს ჭიდაობის ფედერაცია გლოვობს წარმოუდგენელი ნიჭის სიკვდილს. თითოეული ჩვენგანის ფიქრები მის ოჯახთან ერთად არის და განიცდის ტკივილს. მშვიდობით, მსოფლიო ჩემპიონო. არ ვიცი სადგეძებო, არ ვიცი როგორ გავაგრძელო არსებობა. მინდა იცოდე რომ მე ისევ აქვარ და ჯერ კიდევ გელოდები. ისევ ისე ველოდები შენს არს ყოველ წამს. ისევ იმთვალებით და სიყვარულით გელოდები. მოდი, ძალიან ბევრი რამე მაქვს მოსაყოლი შენზე. მშვიდად განისვენე ჩემპიონო, დროებით. მადლობა სოფლიოში ყველაზე უგემური მარილიანი ყავის მომზადებისთვის, რომელიც თურმე ყველაზე სანატრალი გამიხდებოდა. მიყვარხარ სოფლიოში ყველაზე უბრალო ჩემპიონო. ნაკრების სულო და გულო, ყველაზე დიდო იმედო, კაპიტანო, პირველი გამარჯვების და მედლის მომტანო, ყველა შეჯიბრზე ჩემპიონო. სულისკვეთებავ, ბრძოლავ, ჟინო, პატარებისთვის მაგალითის მიმცემო, გზის გამყვალავო, დიდო პროფესიონალო, უბრალოდ კარგო ადამიანო და საუკეთესო მეგობარო. მიყვარხარ, არასდროს დაგივიწყებთ. ალბათ არსებობს რაღაცა მოვლენები ბუნებაში, რომელსაც უბრალოდ კითხვა არ უნდა დასო, რადგან პასუხი არ არსებობს და მართლა ძალიან დიდი დანაკლისია ერთი რო ახალგაზრდა კაცი მიდის და მეორე აი ესეთი პიროვნება, რომელიც რაღაცა მაგალითი იყო ყველასთვის და ჩვენ ვიზიარებთ მთელი საქართველოს წუხარებას ესეთი მნიშვნელოვანი კაცის დაკარგვის გამო.